წლებია სახელმწიფოს პარკებისა და სკვერებისთვის საბავშვო ატრაქციონები და ტრენაჟორები რუსეთიდან ჩამოაქვს. ამის შესახებ ინფორმაციას ფლანგვის დეტექტორი ავრცელებს. ორგანიზაცია წერს, რომ მხოლოდ 2014-24 წლებში შეპესე ჯეოპარკს თითქმის 17 მილიონი ლარი გადაუხადეს რუსეთიდან ტრენაჟორებისა და ატრაქციონების ჩამოსატანად. ქვეყნის მთავრობას არც მაშინ შეუჩერებია რუსული პროდუქციის შეძენა, როდესაც ოკუპანტმა უკრაინაში ომი დაიწყო. პირიქით, ომის დაწყების შემდეგ ბიუჯეტიდან ამ მიმართულებით 2.5 მილიონი ლარი დაიხარჯა. გამოცემა აღნიშნავს, რომ სიმბოლურია, რომ რუსული პროდუქციის შემომტანი კომპანია 2008 წლის 8 აგვისტოს დაფუძნდა. შეპესე ჯეოპარკსა და სხვადასხვა მუნიციპალიტეტებს შორის აქტიურად ფორმდებოდა ხელშეკრულებები. საერთო ჯამში 153 ხელშეკრულება არის გაფორმებული და ყველა შემთხვევაში მიზანი იყო რუსეთიდან ტრენაჟორებისა და ატრაქციონების ჩამოტანა. რუსული წარმოების ტრენაჟორებზე და ატრაქციონებზე არის საუბარი და ამისით კომპანიას 16 მილიონ ლარზე მეტი აქვს მიღებული. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ მას შემდეგ, რაც რუსეთმა უკრაინაში ომი დაიწყო, 2022 წლის თებერვლიდან დღემდე კვლავ აქტიურად გრძელდება ხელშეკრულების გაფორმება და კომპანიას ამ პერიოდში 2 მილიონ ლარზე მეტი აქვს აღებული სხვადასხვა მუნიციპალიტეტთან თუ მერიასთან ხელშეკრულებების გაფორმებით. საინტერესო არის, რატომ სჭირდება საქართველოს მთავრობას რუსეთიდან მსგავსი პროდუქციის შესყიდვა და ჩამოტანა, როცა დასავლურ ან თურქულ ბაზარზე მათი საკმაოდ ბევრი ანალოგი არსებობს.